you. Yoda is the first deputy. Where this new box come out. As soon as our territory which is on, so we are just working on it. And it's very important that already the population are sending me the... Nika, you're going to this corner, but we already are ready. For the laptop, the PC, and what's all this is. Is going to Elizabeth Roots. I'm going to Ეს ტრაქტორები და არჩევილობა ნაცილია ამერიკის შეერთებული შტატების დახმარებასა, თანამშრომლ საჯარო და კერძო პარტნიორებთან. თანამედროვე ტექნიკა, 17 ერთეული სპეცსახჭურვილობა, რომელიც ჩაერთვება, რაც ჩართულია ამავნებელთა ბრძოლაში, ხშირად მისი ჯანმრთელობის რისკის ფასადაც კი. არ ვიყავით ხალხთან, იმიტომ რომ მზად არ ვიყავით იმისთვის, რომ ბებზოლა ამხელა ჩემთვის დიდი პატივია დღეს რომ ვიმყოფებით აბაშაში. მოხარულები ვართ რომ თანამშრომლოთ საქართველოსთან და აშშ საერთაშორისო განვითარების სააგენტოს მეშვეობით ვეხმარებით ფაროსანასთან ბრძოლაში. სურსათის ეროვნულ სააგენტოს აქვს ტექნიკა, მონიტორინგის სისტემა და აღჭურვილობა. დამატებით კიდევ გადავეცეთ 17 ახალი ტრაქტორი, რომელიც აღჭურვილია პესტიციდების გაფრქვევის უსაფრთხო სისტემით. ეს მავნებელი გავრცელებული ამერიკის შეერთებულ შტატებში და გამოცდებიდან გამომდინარე ვიცით რომ მისი სრული განადგურება შეუძლებელია, თუმცა შესაძლებელია მისი კონტროლი. 17 ერთეული ტრაქტორი და შესაბამისი აღჭურვილობა გადმოეს საქართველოს მხარეს USAID-ის დახმარებით, რომელიც ჩართული იქნება ბრძოლის ღონისძიებებში, რომელიც დაწყებულია უკვე. მოგეხსენებათ, რომ პირველი ეტაპი ღონისძიებებისა დაახლოებით 100,000 ჰექტარზე უკვე ჩატარებულია. მიმდინარეობს პარალელურ რეჟიმში მონიტორინგი დაკვირვება პროცესზე და შემდგომ, რა თქმა უნდა, გაგრძელდება მეორე ეტაპი ამ ღონისძიებების. პირველი ეტაპი დამთავრებულია, შედეგი ნამდვილად შთამბეჭდავია, რასაც სიმართლე გითხრათ არ მოველოდით, თუ მოსახლეობაც უმეტესობით ნაწილი არის კმაყოფილი ამ დღევანდელი შედეგით. უკვე 2 წელიწადია ამერიკის შეერთებული შტატების ხალხი და მთავრობა გვეხმარება მაქსიმალურად იმ გამოწვევასთან ბრძოლაში, რომელსაც ჰქვია აზიური ფაროსანა. დღეს ეს არის ნათელი მაგალითი ამ დახმარებისა. დღეს გადმოგვცეს 17 თანამედროვე მძლავრი ტრაქტორი, რომელიც გამოყენებული იქნება დასავლეთ საქართველოს რეგიონებში.